ბატონებია ერთი ორი სიტყვა შეგვაწიეთ, აქამდე არ მოდის მიკროფონი და თუ გამოგზავნებით და აღმოვალო, არა, შეიძლება მოვიდეს, რა შეგაწევთ. მოაყენეთ ახლა თქვენი ავტომობილები და შეიძინეთ ახლები. მოგესალმებით და ყველა ქალბატონს მინდა მოულოცო ეს დღესასწაული. ყველანი ხართ ერთმანეთზე უკეთესები და როცა ადამიანი ვერდება, ბევრს ნერვულობს, იმიტომ რომ ესეთი ახალგაზრდებს უყურებს. და რა უნდა გავაკეთოთ ჩვენმა გუნდმა? როცა მეუნებოდნენ ცეკვა ისწავლიო, ვერ ვისწავლე ესე. ვერც სიმღერა ვერ ვისწავლე. მაგრამ ღმერთმა ფული შეუნა, მასწავლა. და ამით უნდა გამოვიჩინოთ ამი, ხო? ეს რას გააკეთებს ჩემი გუნდი? მოდი მამუკა, თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მთელ საქართველოს უყვართ და ღმერთმა დაგაჯილდოვათ იმით, რაც გააქვთ და რასაც აკეთებთ. ჩვენ პირველი რასაც გადმოგცემთ არის მარიამ. ეს არის ჩვენი ემბლემა. სანამ გელაბარკალაია იქნება ცოცხალი, თქვენ მანქანას 100%-ით იქნება სერვისი. და მინდა უთხრა, რომ თუ შენ ჩვენს კომპანიაში არ მოხდა და სხვაგან საბრავი იქნება, ზეთი იქნება, აკუმულატორი იქნება, სხვასთან თუ წახვალ მე არასდროს არ შეგხვდები. ეს ერთი. მარიამი აქ არის, ჩემი პირველი მოადგილე, იურიდიული სამსახურის უფროსი აქ არის და ამ ყველაფერს ჩვენ გავაკეთებ და ეს გადაეცი. ახლა ჩემო მამუკა, თელმა საქართველოს კი არა, ნახევარმა მსოფლიომ იცის, რომ ძალიან დიდი პრაქტიკა გავიარე, ხო იცი, განათლება არ მეყო და კვალიფიკაციის ასამაღლებლად გამიშვეს იქ, სადაც გამიშვეს და იქ კიდე რაღაც ხომ უნდა მეკეთებია და გავაკეთე ესეთი რამ. და იმას, რაც გავაკეთე და 30 წლის პატიმრები, რომლებიც ციხეში ზია, ესენი დავაფინანსე და დღე და ღამე ვაკეთებდით რაღაცას ვაკეთებიები და არის ერთი ნარდი, ხო იცით თქვენ ისტორიულად და ეს ერთი ნარდი ყოველთვის გვიდევს მანქანაში და დღეს ვთქვით, რომ ვის ვაჩუქოთ ეს ნარდი, რომელიც მილიარდის რო გადაიხადონ